გეგმავთ კვალიფიციური უცხოელი თანამშრომლების აყვანას? თუ თქვენი კომპანია აპირებს UK Sponsor License-ის, ანუ ბრიტანეთის სპონსორის ლიცენზიის მიღებას, დოკუმენტაციის სწორად მომზადება კრიტიკულად მნიშვნელოვანია. ჩვენ ვართ ლონდონში დაფუძნებული იურიდიული კომპანია და ამ ვიდეოში გესაუბრებით იმ ძირითადი დოკუმენტების შესახებ, რომლებიც წარმატებული ლიცენზიის განაცხადისათვის აუცილებელია. დავიწყოთ. ნაწილი პირველი. სავალდებულო დოკუმენტაცია. Home Office-ის მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად უნდა წარადგინოთ მინიმუმ 4 დოკუმენტი დამტკიცებული სიიდან, რომლებიც ადასტურებს, რომ თქვენი ბიზნესი რეალურად არსებობს, მუშაობს კანონის ფარგლებში და შეუძლია სპონსორის ვალდებულებების შესრულება. სავალდებულო დოკუმენტაციის სია კი ასეთია: რეგისტრაციის სერტიფიკატი, ანუ Certificate of Incorporation, ასევე რეგისტრაციის სერტიფიკატი VAT, HMRC Pay და Account Office-ის კოდები, ბოლო პერიოდის ბიზნეს ბანკის ამონაწერები და დამსაქმებლის დაზღვევის სერტიფიკატი მინიმუმ 5 მილიონის დაფარვით. მოწმობა ოფისის არსებობისა და ოპერაციული საქმიანობის შესახებ. ასევე უნდა წარადგინოთ საბუთები, რომლებიც ამტკიცებს, რომ თქვენი ბიზნესი აქტიურად ოპერირებს. გაქირავების ხელშეკრულება ან მფლობელის მოწმობა, კომუნალური გადასახადების ქვითრები, აუდიტირებული ფინანსური ანგარიშგება, თუ თქვენი ბიზნესი რეგულირდება ისეთი ორგანიზაციების მიერ, როგორებიც არის FSA ან ასევე CQC, აუცილებლად უნდა მოაწოდოთ თქვენი რეგისტრაციის მოწმობა ამ ბოლო ინსპექციის ანგარიში.